10-ულისა და 15-ულის მაგალითებზე ბევრი საინტერესო სწავლა და кейსები მოიძებნება წარმატების მაგალითებთან ერთად. დღეს მინდა გაგიზიაროთ Forbes-ის მასალა, ქართული Forbes-ის მასალა, რომელიც ყველაზე წარუმატებელ ქვეყნებთან დაკავშირებით მომამზადეთ და სანამ ბიზნესის სიახლეების დრო მოვამცირედით, ანა ლაპიაშვილი ჩემო მეხიდება, რომელსაც დარწმუნებული ვარ, არც ეს მასალა გამორჩებოდა. ანა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი. შევეცდები, რომ მაქსიმალურად ჩავერთო ამ მასალის პრეზენტაციაში, ნამდვილად ბევრი სწავლა შეიძლება განვითარებული ქვეყნებისაგან, მაგრამ შეიძლება კრიზისში მყოფი ქვეყნებისაგანაც ვისწავლოთ, მაგალითად რა არ უნდა ვაკეთოთ. სხვათა შორის ნაწილობრივი დამთხოვები უკვე წარმოდგენილი მასალიდანაც გვექნება, გააჩნია რა კონტექსტში შევხედავთ ამ ყველაფერს და როგორი იქნება ის დიაპაზონი, რომელსაც ამ ქვეყნების ეკონომიკებთან დაკავშირებით განვიხილავთ. დიახ, სტატიაში 10 ქვეყანაა განხილული, რომლებიც 2015-17 წლებში მათ მიერ ნაჩვენები ეკონომიკური ზრდის შედეგებით შეირჩა. ეს ის ქვეყნებია, რომელთა ეკონომიკა ბოლო 3 წელიწადში ყველაზე მეტად შემცირდა. ამ ქვეყნების ეკონომიკური კრიზისების ძირითადი მიზეზი ნავთობზე მსოფლიო ფასის მნიშვნელოვანი შემცირება ან შიდა პოლიტიკური არასტაბილურობა გახლავთ. ეს მასალა სხვათა შორის საერთაშორისო საავტო პროგნოზის მიხედვით არის მომზადებული და სანამ განმარტებებზე გადავალთ, გაჩვენებთ ცხრილს და გრაფიკას თუ როგორ გამოიყურება ეს ჩამონათვალი. შეგვიძლია ვნახოთ, რომ ბრაზილია ერთ-ერთი მოწინავე გახლავთ და მას მოყვა ბელარუსი, აზერბაიჯანი, სურინამი, ბრუნეი, ეკვადორი და ასე შემდეგ. ამ ყველა ქვეყანას ჩვენ შევეცდებით, რომ გარკვეული შინაარსით და ინფორმაციით წარმოგიდგინოთ და შესაბამისად გავიგოთ, რა გახდა ის პრობლემები, რომელმაც გამოიწვია ის, რომ ამ წლების განმავლობაში ბოლო პერიოდს გულისხმობ, მათი ეკონომიკები ასე ცუდად გამოიყურებიან. ანა, მე მაინც გონია, რომ ჩვენ უნდა მაინც ეტაპობრივად მივყვეთ. მოდი ბრაზილია, რომელზეც მცირედით უკვე ვისაუბრეთ. ხო, ანუ საუბარია ის ლიდერი არის 207 მილიონიან ქვეყანაზე, ხო თუ არ ვწდები? 1.8 ტრილიონი მთლიანი შიდა პროდუქტის პატრონია. ბრაზილიაში ეკონომიკური კრიზისი 2015 წლიდან დაიწყო. როდესაც ბრაზილიის ეკონომიკა თითქმის 4%-ით, 3.8%-ით შემცირდა. 2016 წელს ბრაზილიის ეკონომიკა შემცირებულია 3.6%-ით. 2017 წლისთვის სავალუტო ფონდი მხოლოდ 0.2%-იან ზრდას ვარაუდობს ბრაზილიაში. 2014 წელს ბრაზილიაში ერთ სულ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავალი 6100 ბრაზილიული რეალი იყო, რომელიც 2017 წლისთვის 5530 რეალამდე, ანუ ეს საუბარია ცხადია მუდმივ ფასებზე შემცირდება. გიორგი, ბრაზილიაში ეკონომიკურთან ერთად პოლიტიკური სიტუაციაც კრიზისულია, რაც კიდევ უფრო მეტად ართულებს შესაბამისად ეკონომიკის მდგომარეობას. პოლიტიკური კრიზისი ძირითადად კორუფციული სკანდალებით იყო განპირობებული მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და ხელისუფლების წევრების ნახევარზე მეტი კორუფციულ გარიგებებში იყო ეჭვმიტანილი. გამოძიება კი ამ დრომდე მიმდინარეობს, მათ შორის ყოფილ პრეზიდენტზე, დილმა რუსეთზე, რომელიც თანამდებობიდან იმპიჩმენტის გზით გაათავისუფლეს. ჩვენ არაერთხელ გვქონდა ამ თემაზე საქმე საუბარი წინა სატელევიზიო სეზონებზე. ბრაზილია დღეს საშუალოზე მეტად კორუმპირებულ სახელმწიფოდ ითვლება და შედეგით შესაბამისი ჩანს უკვე რიცხვებში. ხო, ეკონომიკურად ბრაზილია ძალიან დააზარალა საექსპორტო პროდუქციაზე ფასების კლებამ და მთავრობის ხარჯების დეფიციტისა და ვალის ზრდამ. 2013 წელს ქვეყნის ბიუჯეტის დეფიციტი მთლიანი შიდა პროდუქტის 3% იყო, რომელიც თანდათანობით 2017 წლისთვის 9%-მდე გაიზარდა. შედეგად სახელმწიფო ვალი 60%-დან 91%-მდე გაიზარდა. აქვე ამაღლდა ცხადია პარალელურად ინფლაციის მაჩვენებელის და ამ 3 წელიწადში 2014-დან 17-ის მდგომარეობით ინფლაციის საშუალო მაჩვენებელი არც მეტი არც ნაკლები 7%-ია. 9.5 მილიონიანი ბელარუსი იყო ჩვენს გრაფიკზე, შემდეგი წარმოდგენილი 45 მილიარდის ეკონომიკით და 2015-2016 წლებში შესაბამისად შემცირება მას ჰქონდა დაახლოებით 3.8%-ით. 2017 წელს კი 0.8%-იანი კლება აქვს მის ეკონომიკას. 2014 წელს ერთ სულ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი ამ ქვეყნის შემთხვევაში იყო 8510 ბელარუსული რუბლი, რომელიც 2017 წლისათვის კი დაახლოებით 1000 ბელარუსული რუბლით შემცირდა და 7890 რუბლამდე დავიდა. ბელარუსში ტრადიციულად მაღალი არის ინფლაციის დონე, რომელმაც 2015 და 2017 წლების პერიოდში საშუალოდ 11%-იანი სხვაობა დააფიქსირა. ბელარუსის ეკონომიკური კრიზისი ძირითადად რუსეთის პრიზმა განაპირობა.
ასევე აქვეა ნავთობზე ფასების კლებისა და დასავლეთის ქვეყნებიდან დაწესებული სანქციების შედეგები. 2015-16 წლებში ამის გამო რუსეთის ეკონომიკა 3%-ით არის შემცირებული და ბელორუსი ასევე ევრაზიული კავშირის წევრია და მჭიდროდ არის დაკავშირებული აღნიშნული კავშირის დომინანტი ქვეყნების რუსეთის ეკონომიკასთან. 2013-ში ბელორუსის ექსპორტი რუსეთში $17 მილიარდ იყო, რომელიც 2016 წელს $11 მილიარდ, ანუ მთელი 35%-ით შემცირდა. სხვა ქვეყნების ჩათვლით ექსპორტი $9 მილიარდ არის შემცირებული, აქ კლება თითქმის 40%-იანია. ამასთან ბელორუსის ეკონომიკას სტრუქტურული პრობლემები აქვს, მაღალია შეზღუდვები კერძო ბიზნესის მიმართ, ამასთან ბელორუსს ცუდი ეკონომიკური ურთიერთობები აქვს ევროკავშირის ქვეყნებთან და ის ვერ იყენებს ევროკავშირის ბაზრის შესაძლებლობებს. ბელორუსს ძირითადად ინვესტორ ქვეყნად კვლავ რუსეთი რჩება, მიუხედავად იმისა, რომ ტესლას დამზადება სურთ. 2014 წელს ბელორუსის სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯები GDP-სთან მიმართებაში 39% იყო, რაც 2017 წლისთვის 46%-მდე გაიზარდა. აღნიშნულ პერიოდში ბიუჯეტის დეფიციტი 2-დან 8%-მდე გახდა, ხოლო სახელმწიფო ვალი მთლიანი შიდა პროდუქტის 39%-დან თითქმის 60%-მდე 58%-მდე გაიზარდა. 39 მილიარდის ბიუჯეტის მქონე მქონე აზერბაიჯანის ეკონომიკა 2016 წელს 3.8%-ით შემცირდა. 2017 წელს კი 1%-ით შემცირება არის პროგნოზირებული. 2014 წელს ერთსულ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი აზერბაიჯანში 2533 მანათი იყო, რომელიც 2017 წლისთვის 2380 მანათამდე შემცირდა. 2015 წელს ინფლაციამ 8% შეადგინა, ხოლო 2016 წელს 13%-ს მიაღწია ინფლაციამ. აზერბაიჯანის ეკონომიკური ვარდნა ცხადია, ძირითადად ნავთობის ფასის კლებას უკავშირდება. ნავთობისა და გაზის ინდუსტრია აზერბაიჯანის ეკონომიკის 50%-ზე მეტ შეადგენს, ხოლო ნავთობპროდუქტებისა და გაზის ექსპორტი მთლიანი ექსპორტის დაახლოებით 85%-ია. ნავთობისა და გაზის ექსპორტიდან შემცირებულმა სავალუტო ნაკადებმა ცხადია აზერბაიჯანული მანათის მკვეთრი გაუფასურება გამოიწვია და 2015 წლის თებერვლამდე აზერბაიჯანს ფაქტობრივად მანათის დოლარის მიმართ ფიქსირებული კურსი ჰქონდა $1 0.78 მანათი ღირდა. მიუხედავად იმისა, რომ მანათის კურსის გაუფასურების შესაჩერებლად აზერბაიჯანის ცენტრალურმა ბანკმა რეზერვებიდან დაახლოებით $10 მილიარდი დახარჯა, ეს რეზერვების 70% იყო. 2016 წლის ბოლოსთვის მანათი 131%-ით გაუფასურდა და $1 ფასი 1.8 მანათი გახდა. გიგი, ნავთობიდან შემოსავლების შემცირება ქვეყნის ბიუჯეტზე შესაბამისად უარყოფითად დაისახა. 2014 წლამდე აზერბაიჯანის ბიუჯეტი დადებითი სალდოთ იყო წარმოდგენილი, 2017 წელს კი ბიუჯეტის დეფიციტი მშპ-ს 10% შეადგენდა. სახელმწიფო ვალი კი დაახლოებით 11-დან 33%-მდე ფიქსირდებოდა, რა თქმა უნდა, მთლიან შიდა პროდუქტთან შეფარდებით თუ განვიხილავთ. შედარებით სწრაფად გადავიაროთ დანარჩენი ქვეყნები. სურინამი 586,000 მოსახლით და 3.6 მთლიანი შიდა პროდუქტით გასული 2 წლის განმავლობაში 13%-ით გახლავთ შემცირებული. ამიტომაც მოხდა ის ქვეყანა ამ ჩამონათვალში, ხოლო 2017 წელს ეკონომიკის კლება 1.3%-ით არის პროგნოზირებული საერთაშორისო სავალუტო ფონდზე დაღმობით. 2014 წელს, უკაცრავად 2014 წელს დიახ, სურინამში ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი 18,500 სურინამული დოლარი იყო, რომელიც 2017 წლისთვის $15,363-მდე შემცირდება. 2015-17 წლებში წლიური ინფლაცია 36%-ია. სურინამის ეკონომიკური კრიზისი კი ძირითადად ვენესუელის და ბრაზილიის კრიზისმა განაპირობა, რადგან ეს ორი ქვეყანა მისი ძირითადი და მნიშვნელოვანი ეკონომიკური პარტნიორი გახლავთ. ქვეყანა საშუალოზე მეტად კორუმპირებული არის და ეკონომიკაში სახელმწიფო დომინირებს. ალბათ გასაგებია შესაბამისად რა გავლენაც ექნება მას. სურინამის ბიუჯეტი 2015 წლამდე დეფიციტური იყო, მაგრამ 2015 წელს დეფიციტმა უკვე მთლიანი შიდა პროდუქტის 9%-ს მიაღწია, რაც განსაკუთრებულად უარყოფითად დაისახა ქვეყანაზე. სახელმწიფო ვალი კი 29%-დან 66%-მდეა, ესეც მთლიან შიდა პროდუქტთან თავსებადებაში.
მოკლედ 417,000 მოსახლიანი ბრუნეი, მთლიანი შიდა პროდუქტი 13 მილიარდი დოლარია. ბრუნეის ეკონომიკა 2013 წლიდან მოყოლებული ყოველ წელს მცირდებოდა წელიწადში საშუალოდ 2%-ით. 2012 წელს საშუალო შემოსავალი ერთ სულ მოსახლეზე 59,000 ბრუნეის დოლარი იყო, რომელიც 2017 წლისთვის 51,000 დოლარამდე შემცირდა. ბრუნეაში ინფლაციის მაღალი დონე არ არის, ფასები სტაბილურია. ბრუნეის კრიზისი ცალსახად ნავთობის ფასის კლებამ განაპირობა, რადგან ქვეყნის ძირითადი შემოსავლის წყარო ნავთობის ექსპორტია, ნავთობიდან შემოსავლების შემცირება ქვეყნის ბიუჯეტზეც უარყოფითად აისახა და ბრუნეიმ ვერ შეძლო და ვერ მოახერხა ეკონომიკის დივერსიფიცირება და ნავთობზე დამოკიდებულების მაღალ დონეს ინარჩუნებს. სწორედ ეს გახდა კრიზისის მიზეზი და ამიტომაც მოხდა ბრუნეი ამ ჩამონათვალში 2014 წლამდე ბრუნეის ბიუჯეტი დადებითი სალდოთი ხასიათდებოდა, ხოლო 16 წელს ბიუჯეტის დეფიციტი მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში 22%-მდე გაიზარდა. 2017 წელს კი 11%-ია, სახელმწიფო ვალი ბრუნეიში დაბალ ნიშნულზეა. მთლიანი შიდა პროდუქტის 3%-ზე შენარჩუნდება. ფოტოშორის მეხუთე პოზიციაზეა ეკვადორი 110 მილიარდის მოშეპოთი და 2016 წელს კლება ქვეყნის ეკონომიკის იყო 2%-იანი, წელსაც 2%-იანი შემცირება მოსალოდნელი. აი 2012 წელს კი ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი ეკვადორში იყო 4,393 დოლარი, მაშინ როდესაც 2017 წლისათვის 4,036 დოლარამდე იყო შემცირება. შემდეგი ამ ყველაფერში და ამ ცხრილში პუერტო-რიკოა, სადაც ეკონომიკა 2013 წლიდან დაწყებული არის ყოველწლიურად შემცირებული და დაახლოებით 1% იყო საშუალოდ კლება და შეგვიძლია ვთქვათ, რომ პარალელურად მოსახლეობის რიცხოვნობაც მცირდებოდა, ანუ პროცენტულად კიდევ უფრო მაღალი იქნებოდა შემცირების ეს წილი, მოსახლეობის კლება რომ არ ყოფილიყო და პირიქით ზრდა რომ დაფიქსირებულიყო. განსაკუთრებული აქცენტი ამ ქვეყანაში კეთდება ჯანდაცვის და სოციალურ პროგრამებთან დაკავშირებულ ხარჯებზე. გადასახადები საკმაოდ დაბალი არის, თუმცა ძალიან მაღალი არის ხარჯები იმ მიმართულებით, რომელიც დავასახელე და შესაბამისად ბიუჯეტის შესავსებად ქვეყანას მუდმივად უწევს ვალის აღება. ეკვატორული გვინეის ეკონომიკა ბოლო 5 წელიწადში 27%-ით არის შემცირებული. 2013 წელს ერთ სულ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი 9,5 მილიონი ფრანკი იყო, რომელიც 2017 წლისთვის 6,8 ფრანკამდე შემცირდება. ინფლაციის დონე აქაც მაღალი არ არის, ფასები სტაბილურია. 1996 წელს ეკვატორიულ გვინეაში დიდი ნავთობსაბადო აღმოაჩინეს და 2004 წლისთვის ის აფრიკის უმსხვილესი ნავთობ ექსპორტიორი ქვეყანა გახდა და გარდა ამისა ყავის და კაკაოს უმსხვილი ექსპორტიორია, შესაბამისად ბოლო წლებში მის საექსპორტო ნედლეულზე ფასების კლების გამო ქვეყნის საექსპორტო შემოსავალი განახევრებულია და 2013 წელს ეკვატორიული გვინეის სახელმწიფო ბიუჯეტის დეფიციტი GDP-ის 6% იყო ნავთობიდან შემოსავლების კლების გამო. ბიუჯეტის დეფიციტი 19%-მდე გაიზარდა, 2017-ში კი იგი 11%-მდე არის დაგეგმილი. ბიუჯეტის ზრდის პარალელურად გაიზარდა სახელმწიფო ვალი, თუმცა 2013 წლის მდგომარეობით ქვეყანას მცირე სახელმწიფო ვალი ჰქონდა GDP-ის 6%, 2017 წლის მდგომარეობით კი ვალმა GDP-ის 25%-ს მიაღწია. სხვათა შორის ამავე ცხრილში, როგორც თქვენ ხედავთ, ვენესუელა ხვდება, სადაც ეკონომიკური მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა მიმდინარე პერიოდის განმავლობაში. საკმაოდ მდიდარი ქვეყნის მოსახლეობა შიმშილის პირას არის და კრიზისი ჯერ კიდევ 2014 წლიდან დაიწყო, ისე რომ შეუქცევადი ხასიათი მიიღო სრულად. 2015 წელს შემცირება ეკონომიკის იყო 6,2%, 2016 წელს კი 18%. ინფლაცია რაღაც კოლოსალურ რიცხვებამდე ადის და ქვეყანას აღარ შველის აღარც ნავთობის მარაგი, რომელიც მას გააჩნია. შესაბამისად, ვენესუელას არც ისე კარგ მომავალს უწინასწარმეტყველებენ. უკვე ჩავესის დროს კიდევ სოციალური ბენეფიტები მნიშვნელოვნად იყო გაზრდილი, რამაც კიდევ უფრო მეტად შეუწყო ხელი იმას, რომ ქვეყანა ეკონომიკურ ნაწილში დაზარალებულიყო, როდესაც ნავთობის ფასი განახევრდა, სახელმწიფოს აღარ იყო უბრალოდ ფული, რომ ვალდებულებები შეესრულებინა და ბიუჯეტის დეფიციტი მუშიპოს 15%-მდე გაიზარდა. ბიუჯეტის შესასრულებლად ხელისუფლებას მოუწია, რომ ჭარბი ფულის ბეჭვდა დაეწყო და როგორც გითხარით, ამან ინფლაცია კიდევ განსაკუთრებით გაზარდა.